დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი სოციალურ ქსელში განაგრძობს მოსახლეობის ინფორმირებას. ამირან გამყრელიძე საკმაოდ, ასე ვთქვათ, მკაცრი იყო იმ სიტუაციასთან მიმართებით, რაც არის კონკრეტულად დედაქალაქში, თუნდაც ის ამბობს, რომ თბილისში გადაადგილება და მოძრაობა კვლავ შეინიშნება და ეს არის საგანგაშო. Ამბობს, რომ ის მონაცემი, რაც დააფიქსირდა საქართველოში ბოლო 24 საათის განმავლობაში, არის უკვე ძალიან დიდი ნახტომი, ასე ვთქვათ, ცუდი თვალსაზრისით. Da, tu ar da iti avsmo sahle oba im cestrik sa sa stava sa obsmo tavroba pandemii dan gamom dinare, didi alba tobi tu izbolus da mai si sa sa cleși ramdeni mi ata se uli șem tkova iknebar ați sa kartolo șandaciu sistemi sa tu iz sakma o didi dartkma. Sama srom gada v cil debit, strapi, o sa odne lia strapi zrda i fos, kide uprometat. Am iz nișani gușim konda čven. Tu čven, მოვადუნეთ დღეს სოციალური დისტანცირების და არ დავიცავით საგანგებო მდგომარეობით განსაზღვრული რეგულაციები. იცოდეთ, რომ აპრილის ბოლოს, მაისის პირველ დეკადაში რამოდენიმე ათასეული შემთხვევა გვექნება ქვეყანაში, რომლის მართვაც მოგესწრებათ, რამოდენიმე ათასეულიდან იანგარიშეთ, რომ 20-30% დაჭირდება ინტენსიური თერაპია და რეანიმაციული ღონისძიებები, რომელიც საკმაოდ მძიმე ტვირთი იქნება ჯანდაცვის სისტემისთვის და სამწუხაროდ გვექნება დანაკარგები. ამიტომ ყველაფერს ამას უნდა ძალიან სერიოზულად მოვეკიდოთ და თხო საქართველოს მოსახლეობას, რომ დავიცვათ ყველა წესი, რასაც გვეუბნება სახელმწიფო, დარჩი სახლში.